ღია დემოკრატიის კომიტეტის შეფასებით საქართველოში ამორჩეულთა სიები, ჯარიმები და კანონის უზენაესობა კითხვის ნიშნის ქვეშა. ათეულობით საერთაშორისო ორგანიზაცია ერთი და იმავე პრობლემებზე მიუთითებს. მათგან ყველაზე დიდი ორგანიზაციები უშუალოდ ამორჩეულთა სიების სიზუსტეზე არსებული პოლიტიკური ჯარიმების სიდიდესა და ეგრეთ წოდებული კანონის შერჩევით გამოყენებაზე გამახვილებენ ყურადღებას, აცხადებს ამერიკელი ექსპერტი ტერი ბენჰემი, რომელმაც კონკრეტული ფაქტები წარმოადგინა. ტერი ბენჰემს რესპუბლიკურ პარტიაში სხვადასხვა წამყვანი პოზიცია ეჭირა და მუშაობდა მრჩეულად ამერიკაში ჩატარებული პრეზიდენტის, სენატის და კონგრესის მრავალი საარჩევნო კამპანიის დროს. იგი საარჩევნო ბიულეტენების უსაფრთხოების და დაცულობის საკითხებზე ღია დემოკრატიის კომიტეტის სპეციალური მრჩეველია. შეშფოთებას გამოვთქვა მორსაკითხთან დაკავშირებით. პირველი ის, რომ არსებობს სერიოზული პრობლემა საარჩევნო სიასთან მიმართებაში. ცესკომ მხოლოდ 3 დღის წინ გამოაქვეყნა საარჩევნო სია, როცა ძალიან ცოტა დროა არჩევნებამდე დარჩენილი. ჩვენ ცესკოს მიერ გამოქვეყნებულ ძველ ფაილში ვიპოვეთ არასწორი რეგისტრაციის მონაცემები, მაგრამ ინფორმაცია არ გვაქვს მეორდება თუ არა ეს ხარვეზები ახალ სიაში, რადგან მის შესამოწმებლად ძალიან მცირე დროა.